საქართველოს ცნობიერებისათვის და სხვა არ არის დამღუპველი. აი ამ პუნქტების გარეშე. მიგვიღებენ ასოცირებულ წევრად. მე მაშინ თანახმავ ვიქნები. ეს ყველაზე უარესი თუ ДСГ-ზე ლაპარაკი. მეორე, ჩემ პარტიას დიდი ხანი აქვს წამოყენებული საკითხი, წინადადება, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობდით პრივატიზების დაწყებაზე საქართველოში. იმ პრივატიზაციაზე კი არა, რომელიც დღეს არსებობს საქართველოში. პრივატიზებაზე. მაშინ საქართველოს ეკონომიკა გასწორდებოდა წელში და შეიძლება არავისთან შესვლა არ დაგჭირდებოდა და როგორც თანასწორ უფლებიანები შევიდოდით ნებისმიერ კავშირში. მაგრამ როდესმე თუ ყოფილა ჩემი პარტია და მე წინააღმდეგი რუსეთთან ხელშეკრულებას არასოდეს. ან ნებისმიერ სხვა სახელმწიფოსთან, რომელიც დღეს ДСГ-შია გაერთიანებული. არც ერთთან. ყველასთან გვინდა კეთილმეზობლური ხელშეკრულების დადება. მაშინ რატომ მხოლოდ და მხოლოდ ДСГ-ში? რატომ პირდაპირ რუსეთთან არა? ესეც დასაეჭვებელი. მეორე ალტერნატივა. რაზეც ჩემმა პარტიის გაზეთმა თავის დროზე გამოაცხადა, თითქმის უკვე ერთი თვე გავიდა, იქნებ ვნახოთ საერთო ენა ყოფილ მთავრობასთან და საქართველოში შეწყდეს შიდა სისხლის ზღვრა, ანუ ის სამოქალაქო ომი, რომელიც დღეს ცხენისწყლის რეგიონში მზადდება. ჩვენ მოწინააღმდეგე მხრიდან არც ერთნაირი წინადადება არ მიგვიღია და ამიტომ ეს ალტერნატივა ჯერ ჰაერში არის ჩამოკიდებული. და მესამე, ესეც გამოცხადებული ქონდა ჩემ პარტიას, როდესაც ჩვენ ვამბობთ ვაღიაროთ გაეროში, რომ ჩვენ ვერ ვართ დამოუკიდებლები, მზად არა ვართ დამოუკიდებლობისათვის და მოვთხოვოთ გაეროს მანდატი, როდესაც ჩვენ საქართველოზე რომელიმე სახელმწიფო, თუნდაც რუსეთი აიღებდა მეურვეობას. ამ შემთხვევაში მას უნდა გამოეცხადებია, როდის მოგცემს თავისუფლებას. და ესეც ერთ-ერთი გამოსავალი იყო იმ მდგომარეობიდან, რომელშიც დღეს საქართველო მოხვდა. აი ამიტომ მე დღეს ვერ დაუჭერ ჩემ პარტიის მთავარ კომიტეტის გადაწყვეტილებას მხარს და ვერ მივცემ ხმას SNG-ში პირდაპირ შესვლას. მაგრამ მე ვარ დეპუტატი, რომელიც არჩეული ვარ ჩემი ამომრჩევლების მიერ და ამიტომ ვთხოვ ჩემ ამომრჩეველს დარეკონ ტელეფონებით მხოლოდ ერთი პასუხით. მურვანიძისათვის დიახ ან არა. მე დავემორჩილები ამომრჩეველს.